Ოკუპირებულ ტერიტორიებთან არსებულ ვითარებაზე გაამახვილა ყურადღება მიხეილ სააკაშვილმა დღეს ევროკავშირის საადამკვირვებლო მისიის ახალ ხელმძღვანელთან შეხვედრისას. პრეზიდენტმა რუსეთის პროვოკაციების შეჩერების მიზნით ევროპელ პარტნიორებთან მუშაობის გააქტიურების მნიშვნელობაზეც ისაუბრა. შეხვედრის ბოლოს პრეზიდენტმა ევროდამკვირვებლებს სტუმრობისთვის მადლობა გადაუხადა. ბოლო კვირეებში ჩვენ გვაქვს უპრეცედენტო დიდი აქტიურობა საქართველოს ოკუპანტების, რომელთაც დამატებით მიითვისეს კიდევ რამდენიმე ასეული ჰექტარი მიწა. უფრო მეტი მიწა მიითვისეს და წაართვეს ადგილობრივ ხალხს, საზოგადოებას, სახნასათესი ვიდრე 2008 წელს ლიახვის ხეობებში. აქ ყოფნა ევროკავშირის დამკვირვებლების ქვეხმარება იმაში, რომ ეს იყოს ევროპული ორგანიზაცია, ინფორმაცია იყოს მათ რადარებზე, მათ იცოდნენ ზუსტად რა ხდება თვითონ თავის პირველ წყაროდან და სწორი დასკვნები გამოიტანონ არსებული სიტუაციიდან.